დავათვალიერეთ მიმდინარე სამუშაოები დაახლოებით წელიწადნახევრის წინ აქ ჩავაგდეთ კაფსულა, დაიწყო დევნილებისთვის საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა და ხედავთ, რომ 1700 დევნილი ოჯახისთვის უკვე კორპუსები არის აშენებული, დარჩენილია ბუნებრივია შესაბამისი სამუშაოები და ერთ წელიწადში, დაახლოებით ერთ წელიწადში ამ კორპუსებში 1700 დევნილი ოჯახი მიიღებს გარემონტებულ ბინებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროექტი და ესეც არის ბუნებრივი სახელმწიფოს ზრუნვის გამოხატულება ჩვენი მოქალაქეების მიმართ, განსაკუთრებით ჩვენი დევნილი თანამოქალაქეების მიმართ. რეალურად პრიორიტეტად იქცა ხელისუფლებისთვის დევნილთა განსახლების მიმართულებით მუშაობა და სახელმწიფოს რავალდებულებებიც აქვს აღებული ამ მიმართულებით რეალურად სერიოზულად ამის შესრულებით დაკავებულია ხელისუფლება. და ამის დემონსტრირებაა პრაქტიკულად ის, რაც ხდება დღეს ზუგდიდში. აი აქ ამ კორპუსების მშენებლობის სახით. მოგახსენებათ, რომ არა მხოლოდ ზუგდიდში, არამედ ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით ხორციელდება ეს პროექტი, მიმდინარეა პროექტი ბორჯომში, მიმდინარეა პროექტი რუსთავში, თბილისში, უზარმაზარი მასშტაბის პროგრამებია და აქაც აშენებულია პრაქტიკულად 7 საცხოვრებელი კორპუსი, რომელიც ითვალისწინებს დაახლოებით 1700-ზე მეტი ოჯახისთვის ბინის გადაცემის შესაძლებლობის გაჩენას. ვფიქრობთ, რომ ეს მასშტაბური პროექტი დასრულდება უკვე მომდევნო წლის დასაწყისში დაახლოებით გაზაფხულზე ვარაუდობთ ამ ეტაპს და ვფიქრობ, რომ ეს იქნება რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება თითოეული იმ ოჯახისთვის, რომელიც რეალურად მიიღებს საცხოვრებელ ბინას აი აქ ამ კომპლექსში. ეს მართლაც უპრეცედენტოდ მაღალი ტემპით და მასშტაბით მიმდინარეობს ეს პროექტი, რომელიც ბუნებრივია არის განსაკუთრებული პრიორიტეტი მთლიანად ხელისუფლებისთვის, არამედ მხოლოდ ჩვენი სამინისტროსთვის. ბატონ პრემიერ-მინისტრთან და ბატონ მინისტრთან ერთად მოვინახულეთ დღეს ქალაქ ზუგდიდში მიმდინარე მშენებლობა. მშენებლობის პროცესი მიმდინარეობს აქტიურად და გვაქვს ესეთი იმედი, რომ მომავალ წელს გაზაფხულზე უკვე დამატებით 1700 ოჯახს უზრუნველყოფთ ღირსეული საცხოვრებელი პირობებით ქალაქ ზუგდიდში. ამასთან ერთად სააგენტო პარალელურ რეჟიმში ახორციელებს ქალაქ ზუგდიდზე შევსებული აპლიკაციების შეფასებას და ვფიქრობ, რომ მომავალი წლის დასაწყისში დაიწყება უკვე მონიტორინგი და კომისიის მიერ შეირჩევა ის დევნილი ოჯახები, ის 1700 დევნილი ოჯახი, რომელიც ამ ობიექტში მიიღებს საცხოვრებელ ბინას. ამასთან ერთად მინდა აღვნიშნო, დევნილთა გრძელვადიანი განსახლებით პროგრამები მომავალშიც გაგრძელდება, ეს მიმართულება სახელმწიფოსთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად რჩება.